პირველადი ჯანდაცვის რეფორმა იწყება, ფურცელზე გაწერილი გეგმა უკვე არსებობს. პირველ ეტაპზე საპილოტო რეჟიმის დაწყებაა დაანონსებული. რეფორმა პოლიკლინიკებსა და ამბულატორიების ფინანსურ წახალისებებს, გაწერილი გეგმის შესრულების შემთხვევაში ანაზღაურების და შემოსავლების მატებას, ასევე პირველადი ჯანდაცვის რგოლის გადამზადებას გულისხმობს. შემუშავებულია კრიტერიუმები, რომლებიც პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებმა და პერსონალმა უნდა დააკმაყოფილონ. პირველადი ჯანდაცვა წლების განმავლობაში სამედიცინო სფეროს ყველაზე სუსტ რგოლად იყო მიჩნეული. მისი რეფორმირება უკვე წლებია ექსპერტების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა. მარიამ აფციაური დაინტერესდა, როგორია გამოხმაურება ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მომზადებული გეგმის გარშემო. განამარტო ჩვენ კლინიკაში ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც ჰოსპიტალია, ანუ სტაციონარია, იქ მოხვედრილი პაციენტების აბსოლუტური უმრავლესობა არის ზუსტად გართულებული, გამწვავებული შემთხვევები. პაციენტების ჰოსპიტალში მოხვედრის ძირითად მიზეზად სპეციალისტები ქრონიკული დაავადების არასწორ მართვას ასახელებენ. კარდიოლოგ ზურაბ კლიმიაშვილის თქმით, არაგადაბდებ დაავადებებს შორის ერთ-ერთი წამყვანი გულსისძარღვთა დაავადებებია, რომელთა მკურნალობაც პირველადი ჯანდაცვის სისტემას შეუძლია. ეს კი მისივე განცხადებით პაციენტების დამძიმებას და ჰოსპიტალებში გადაყვანას აგვარდებდა თავიდან. კარდიოლოგის განმარტებით პირველადი ჯანდაცვის მოვალეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ქრონიკული პაციენტების მდგომარეობა სტაბილური იყოს და ნაკლებად გამწვავდეს. გულსისძარღვთა დაავადებები დღეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის ნომერ პირველი თავისი გავრცელებით, თავისი ავადობით, თავისი სიკვდილობით. ამიტომ ამ დაავადებებზე სწორი მიმართული, ასე ვთქვათ, ღონისძიებების ჩატარება თავის თავში გულისხმობს ავადობის შემცირებას და რა თქმა უნდა სიკვდილობის ტვირთის შემცირებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჰოსპიტალიზაციის რისკის შემცირებას, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქრონიკული დაავადებების მართვაზე ხარჯების ყველაზე დიდი ნაწილი ზუსტად ჰოსპიტალიზაცია, ანუ სტაციონარში ამ ადამიანების მოხვედრის დროს გაწეული ხარჯებია. პირველადი ჯანდაცვა ესაა სამედიცინო დაწესებულებები, რომელსაც ადამიანი პირველად მიმართავს რაიმე დაავადების, ჩივილის ან პროფილაქტიკის მიზნით. აქ ოჯახის ექიმი პაციენტს საჭირო ანალიზებსა და კვლევებს უნიშნავს. ამის ამართავს პროფილურ ექიმთან, აგზავნის ვაქცინაციაზე. ანუ უწევს ყველა იმ მომსახურებას, რომელიც მდგომარეობის დასტაბილურებას განაპირობებს და გართულებების განიცავს მას. სპეციალისტები წლებია საუბრობენ, რომ საქართველოში პირველადი ჯანდაცვის სისტემა ამ ფუნქციას ჯეროვნად ვერ ასრულებს. ადრეულ სტადიაზე მაგალითად დაავადებების გამოვლენა მოხდება უფრო ეფექტიანად, ვიდრე ეს ამ დრომდე ხორციელდებოდა. რამდენიმე დღის წინ ჯანდაცვის მინისტრმა დაანონსა რეფორმა, რომელმაც არსებული ვითარება უნდა შეცვალოს. კერძოდ რეფორმის მიხედვით საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში პაციენტის მკურნალობის დაფინანსება იქნება არა ფიქსირებული, არამედ მის ასაკზე დამოკიდებული. სხვადასხვა ასაკის პაციენტებზე კლინიკა სხვადასხვა ოდენობის თანხას მიიღებს, რადგან მაგალითად ხანდაზმულებს უფრო მეტი მკურნალობა სჭირდებათ, ვიდრე ახალგაზრდებს. რეფორმის მიხედვით სამედიცინო დაწესებულება დამატებით დაფინანსებას მიიღებს იმ შემთხვევაშიც, თუ მაგალითად ჰიპერტენზით დაავადებული პაციენტების მინიმუმ 50%-ს მოემსახურება. დამატებით ფინანსურ სარგებელს მიიღებენ ასევე ის პოლიკლინიკები თუ ამბულატორიები, სადაც ბავშვების 90% მაინც იქნება აცრილი წითელა წითურა ყბაყურაზე. კლინიკებს და ექიმებს ექნებათ სტიმული, რაც შეიძლება მეტ პაციენტს მოემსახურონ. აქ მთავარი სწორედ ეს არის, რომ ოჯახის ექიმის აქტივობა დაკავშირებული არის ფინანსურ სტიმულთან. თუ პაციენტი არ მოდის ოჯახის ექიმთან, ოჯახის ექიმი არის დაინტერესებული, რომ მიმართოს პაციენტს, დაუკავშირდეს პაციენტს და ამით მიიღებს სათანადო დამატებით ანაზღაურებას. დაფინანსების მოდელის ცვლილება, ექიმებისა და ექცნების ანაზღაურების ზრდა, პერსონალის უწყვეტი განათლება, ახალი სერვისების დამატება და შედეგზე დაფუძნებული დაფინანსება. ეს არის ის ძირითადი მიმართულებები, რასაც პირველადი ჯანდაცვის რეფორმა ითვალისწინებს. მინისტრის ინფორმაციით, პირველადი ჯანდაცვის რეფორმაზე ჯანდაცვის სამინისტრო საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად მუშაობს. პირველ ეტაპზე პროგრამა საპილოტო რეჟიმში 1 ივლისიდან ამოქმედდება და მასში 6 კლინიკა მიიღებს მონაწილეობას. პროგრამა ეტაპობრივად გაფართოვდება და 2028 წლის 1 იანვრიდან მასში სოფლის ექიმის სახელმწიფო პროგრამის მიმწოდებლებით ჩაერთვებიან.